ევროკომისიამ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით საქართველოს შესახებ ანგარიში გამოაქვეყნა. დოკუმენტი საქართველოს შესახებ დადებით შეფასებას შეიცავს. კონკრეტულად მასში ნათქვამია, რომ საქართველომ ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმით ნაკისრი ყველა ვალდებულება შეასრულა. საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატები მიღწეული წარმატებებზე საუბრობენ. ეს არის შედეგი სამწლიანი მუშაობისა, რომელიც ჩაატარა ჩვენმა ხელისუფლებამ და ამავე დროს ეს არის შედეგი იმ მრავალწლიანი შრომისა, რომელიც წინა ხელისუფლებამ და იმის წინა ხელისუფლებამ ჩაატარა. ეს რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი დღე. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი დღე ისტორიულია. იგი არის შემოუბრუნებლობის მომენტი, ანუ საქართველოს აქედან ევროპიდან უკვე ვერსაც ვერ გაუხვევს. ჩვენ შეგვიძლია მიულოცოთ საქართველოს მოქალაქეებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, რომ საქართველოს მოქალაქეებს შეზღუდვების გარეშე, სირთულეების გარეშე შეეძლებათ ევროკავშირის ტერიტორიაზე გადაადგილება. მე მიმაჩნდა და მიმაჩნია, რომ საქართველოს ხელისუფლება ამისთვის აკეთებდა ყველაფერს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე პირველი ნაბიჯის გადადგმას მათი მთავრობაში ყოფნის პერიოდს უკავშირებენ და ამბობენ, რომ მათ ამ საკითხზე მუშაობა 2009 წელს დაიწყეს. მომდა ეკუთვნის ქართულ ხალხს, რომელმაც თავისი ისტორიით, თავისი კულტურით, თავისი იდენტობით დაამტკიცა, რომ ის არის ევროპის ნაწილი და მას ეკუთვნის ნამდვილად მომავალი ევროპაში. მინდა ასევე განსაკუთრებით მიულოცო თითოეულ ქართულ დიპლომატს და საჯარო მოხელეს, რომელიც წლების მანძილზე, ჯერ ჩვენი ხელისუფლების დროს, რომელმაც დაიწყო ეს პროცესი და შემდეგ დღევანდელი მთავრობის დროს, რომელმაც ბოლომდე მიიყვანა ეს პროცესი, მუშაობდა ამ თემაზე და ვისაც პირადად აქვს წვლილი შეტანილი დღევანდელ წარმატებაში. და რა თქმა უნდა, მინდა მიულოცო ყველას, ვინაიდან ეს არის დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ევროპის მიმართულებით, მაგრამ გასავლელი და გასაკეთებელი კიდევ ბევრია. ამ ნაბიჯს უნდა მოყვეს სხვა ნაბიჯები და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო მოძებნის საკუთარ ადგილს ევროპაში, მოძებნის საკუთარ ადგილს ევროპულ ინსტიტუტებში და დარწმუნებული ვარ, რომ საქართველო იქნება ევროპული ინსტიტუტების და ევროპული სივრცის სრულფასოვანი წევრი. გადაწყვეტილება მიღებული ამ საკითხზე ბრიუსელში და ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი წარმატება მთლიანად ქართული საზოგადოების. იცით, რომ პროცესი 2009 წელს დაიწყო და წლების განმავლობაში გრძელდებოდა იგი. ახალი პოლიტიკური ცენტრის და თავისუფალი დემოკრატების წევრები უვიზო მიმოსვლის დადებით მხარეებზე ამახვილებენ ყურადღებას და მოსახლეობას ულოცავენ. ეს არის საქართველოს სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი. საქართველოს უკვე აქვს ევროკავშირთან თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ გვაქვს საქონლისა და მომსახურების თავისუფალი გადაადგილება ევროკავშირის ქვეყნებთან. ჩვენ ასევე გვქონდა თავისუფალი რეჟიმი კაპიტალის თავისუფალ გადაადგილებასთან ერთობაში და ახლა ამას დაემატება ადამიანების თავისუფალი გადაადგილება და ეს არის ოთხი თავისუფლება, რომელზეც დგას ევროკავშირი, დღევანდელი ევროკავშირი. ამიტომ მე მინდა მიულოცო ყველა საქართველოს მოქალაქეს ეს ნამდვილად სერიოზული მიღწევა და საქართველოს პასპორტს აქამდე არასოდეს ასეთი ძალა არ ჰქონდა, რაც ექნება ახლა. ვოლოდინი არის საკმაოდ დიდი, მე როგორც ხედავ და აუცილებლად ის გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს ევროკავშირმა დღეს, რომ პოლიტიკურად აუცილებელია, რომ საქართველოს მოქალაქეებს მიეცეთ უვიზო მოგზაურობის საშუალება ევროკავშირში, ეს ფიქრობ არის საციოცხლო მნიშვნელობის ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი მომავლისთვის და საერთოდ სახელმწიფოებრიობისთვის. თავისთავად ჩვენ ბუნებრივად უნდა ვიყოთ იქ, სადაც არის ჩვენი ადგილი. გამოქვეყნებამდე მთავრობის ხდომაზე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი ევროკავშირის საბოლოო ანგარიშს. ირაკლი ღარიბაშვილმა შრომატევადი საქმიანობისთვის მთავრობის თითოეულ წევრს მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ საქართველომ ვალდებულებები პირნათლად 100%-ით შეასრულა. ჩვენ ყველაფერი პირნათლად გავაკეთეთ, რომ მეთქვენ 100%-ით შევასრულეთ ჩვენი ნაგესი ვალდებულებები. ასე რომ მე გუშინ უკვე მომილოცეს საღამოს და ასევე გილოცავთ ყველას და ულოცავ ქართულ ხალხს. ეს არის ჩვენი ქართული ხალხის გამარჯობა. ეს არის მათი, ასე ვთქვათ, დაფასება მათი ამდენი ხნის ლოდინის დაფასება და ჩვენი ქვეყნის გამარჯობა, მე ასე ვიტყოდი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ გადადგმული ჩვენი ქვეყნის გასაძლიერებლად. რაც თავარი, ეს არის ჩვენი ნდობის დადასტურება. ქართული ხალხის ნდობის დადასტურება არის ევროპის მხრიდან და თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროს მხრიდან. მე ვფიქრობ, ეს არის მართლაც უმნიშვნელოვანესი მოვლენა ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში. ევროკომისიის ბოლო რიგით მეოთხე ანგარიში საქართველოს მიერ ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით დღეს შუადღისას გამოქვეყნდა.